Ჩვენი პრესკონფერენცია შეეხება ზუგდიდში მიმდინარე საარჩევნო პროცესს. Მინდა მოგახსენოთ, რომ მართველმა პარტიამ ხელისუფლებამ დაიწყო ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება, კერძოდ ეს შეეხება სოციალურად დაუცველ ფენებს და ადამიანებს, პიროვნებებს, ახალგაზრდებს, რომლებიც უნდა გაიწვიონ ჯარში. Მინდა გითხრათ, რომ ნაციონალური ქართული ოცნების ხელმძღვანელობამ დაავალა საკუთარ კოორდინატორებს მოიძიონ იმ ადამიანების სია, რომლებსაც ჭირდებათ სოციალური დახმარების განახლება და სანაცვლოდ მათ ხმა უნდა მისცენ ქართულ ოცნებას. Აგრეთვე მათ დაევალოთ მოიძიონ იმ ადამიანების სია, რომლებიც ჯარში არიან გასაწვევი და თუ ისინი ხმას მისცემენ ქართულ ოცნებას, მათ გადაუადდებათ ჯარში წასვლა. Ჩვენ მიმართავთ უწყებათა შორის კომისიას, დაინტერესდნენ ამ საკითხებით და მისცენ შესაბამისი შეფასება. Აგრეთვე მიმართავთ იმ ადამიანებს, რომლებსაც უკანონო ჩამოერთვათ სოციალური დახმარება, მოგვაკითხონ რუსთაველის 62-ში, ვინაიდან არა ქართული ოცნების ხმის მიცემის სანაცვლოდ, არამედ კანონის შესაბამისად უნდა აღუდგეთ მათ სოციალური დახმარება. Мы фигуристами ძალიან სერიოზული საკითხი, რომელსაც თავის დროზე საქართველოს ოპოზიცია ებრძოდა, როდესაც ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა და მე ვფიქრობ, გრძელდება იგივე, რაც იყო წინა საარჩევნო პროცესში, როდესაც ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა. Ეს არის სერიოზული დარღვევა, ჩვენ გაგვაჩნია ამის დამამტკიცებელი საბუთი, ჩვენ ხელში ჩაგვიგორდა ფურცელი, რომელიც არის უშუალოდ საქართველოს ქართული ოცნების ზუგდიდის ორგანიზაციის ერთ-ერთი კოორდინატორის მიერ დაწერილი, რომელიც თავის გაშემდგომს ავალებს, თუ რა დავალებები უნდა მან უნდა შეასრულოს აღნიშნულ უბანზე. Მე ვფიქრობ, ეს არის ყურადსაღები ფაქტი, უსერიოზულესი ფაქტი, რომელიც უახლოეს პერიოდში საჭიროებს დარეგულირებას. ძელდება ძალიან მავნე ტრადიცია, როცა სახელმწიფო უხეშად ერევა წინასაარჩევნო პროცესში. აი, სწორედ გადავადებაზე ციკო საუბარია, როცა ეს არის პირდაპირ ეროვნულ უსაფრთხოებაზე სერიოზული დარტყმა. იმიტომ როცა მეზობელ ქვეყანაში ასეთი დაძაბულობაა, ჩვენ აქ უადებთ, ესე იგი, მწვევამდელებს, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა ჩემის აზრით. ეს არის წმინდა წყლის აბსურდი, ტყუილი. Მე არ მიგვირსმ ბეჟან გუნავაძესთან, ოღონდ ბატონ იოთარისგან გამიკვირდა ის ხერსეული მამიშვილი და ხერსეული ადამიანი და მსგავსი რაღაცები მას აეკადრებდა. უნდა გადაემოწვებინა, დაერეკა ჩემს და ეს ტო პასუხს აუცილებლად შევატყობინებ. რაც შეეხება გუნავას, ეს მათი სტილია. ისინი მოქმედებდნენ ასე, ისინი მუშაობდნენ ამ სტილით და თვითონ გონია გარდან ასე გებულობდნენ, იგებდნენ ხოლმე არჩევნებს, თვითონ ფიქრობენ და ეჭობენ, რომ ჩვენ იგივეს ვაკეთებთ.